ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ კოორდინირებული საქმიანობის შედეგად საარჩევნო უბნების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ხელმისაწვდომი გახადა. როგორც ცესკოს კოორდინაციის დაგეგმვისა და ანგარიშგების დეპარტამენტის უფროსმა სოფო სიჭინავამ განაცხადა, მიუხედავად იმისა, რომ ცესკო არ არის ანგარიშვალდებული უწყება ადაპტირების საკითხის თვალსაზრისით, აღნიშნული პასუხისმგებლობა საკუთარ თავზეა იღო და შედეგად დღეისთვის 1155 უბანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ხელმისაწვდომი. თქვენი ციტრო ცესკო არ არის პაცუხის კეთილი უწყება ადაპტირების პროცესზე და შეიძლება ნაგებობის პროექტის ანგებობის გამოკვლევა საარჩევნო მიზნებისთვის, თუმცა კოორდინირებული საქმიანობის შედეგად ჩვენ ამ უწყებებთან 2014 წელთან შედარებით უფრო მეტი საარჩევნო უბანია ხელმისაწვდომი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. მაგალითი რაც 2014 წელს ადაპტირებული საარჩევნო უბნების რაოდენობა იყო 464, დღევანდელი მდგომარეობით და ინფორმაციის ხარჯებას ჩვენ ჯგუფზე 1156 საარჩევნო უბანია ხელმისაწვდომი შეშლილი პირებისთვის. თუმცა ამ 1156 უბნიდან შენობას, რომელსაც მარკივი ადაპტაცია გააჩნია, ასეთია 503, რომელსაც პანდუსი გააჩნია, ასეთია 645. იმ ადაპტირებულ უბნებზე, სადაც მოწყობილია ის და ხელმისაწვდომია იმ კურჩაკობის მქონე პირებისათვის, ცესკო უფრო სპეციალური ხმის მიცემით კაბინის განთავსებას, რაც გულისხმობს ვიდეოს არის განხორციელება ადგილი და საარჩევნო უბნიდან საკუთარი ტელეფონებით. როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მშობელთა კავშირის დამფუძნებელმა ნინო მაისურაძემ განაცხადა, მიუხედავად იმისა, რომ ცესკომ გარკვეულწილად საარჩევნო უბნების ხელმისაწვდომობა უზრუნველყო, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები მაინც აწყდებიან სხვადასხვა პრობლემებს და სირთულეებს საარჩევნო უბანზე მისვლისას. მიუხედავად იმისა, რომ ცესკომ რაღაც პრობლემები მოაგვარა, მაინც არ არის რეგიონებში, მაინც არ არის შესაძფერისი სიტუაცია, მდგომარეობა ამ ადამიანებისთვის. არის ზოგან პანდუსი, მაგრამ ეს პანდუსი არ არის საკმარისი ის, რომ ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანმა თავისუფლად შესულოს მისვლა. ბევრჯერ ხდება კაბინები მაღალი, რადგან ეს გათვლილია არაშეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის და როდესაც ეწვით მოსარგებლე მიდის კაბინასთან, მისთვის ის კაბინის მაგიდა საკმაოდ მაღალია და ის ფარდები, რაც არის ჩამოშვებული, თითქმის მუხლებამდე არც კი წვდება ფარდა. ფაქტიურად ეტლით მოსარგებლე ადამიანს უხდება თავის მუხლებზე დააფიქსიროს ის თავისი აზრი და ამასობაში ირღვევა უფლებები. შესაძლებელია იქ ვიღაცა იდგეს და მან დაინახოს, რომელი კანდიდატი შემოხაზა. ძალიან კარგი იქნება, თუ ამ ყველაფერს გაითვალისწინებენ. კი, ვიცი, რაღაცა წინსვლა არის, იყო ბრაილის შრიფტით, თუმცა რეგიონებში არ იყო ბრაილის შრიფტით ბიულეტინები და უსინათლოებს ყოველთვის ჰქონდათ, ყოველთვის მიხვდება, ისედაც ყოველთვის მიხვდება დამხმარე გვერდზე ყოფი ადამიანი, რომელსაც უცხადებს ნდობას. თუმცა მაინც ძალიან კარგი იქნება, თუ მათთვისაც გაკეთდება ის, რომ არავის გააგებინოს თავისი აზრი, თუნდაც იმ პიროვნებას, ვინც მას გვერდზე მიხვდება.
არასამთავრობო ორგანიზაცია თელავი ჩემი ქალაქია გამგეობის თავმჯდომარის თამარ ლაზარიაშვილის განცხადებით, მართალია ცესკოს მეშვეობით გარკვეული პრობლემები მოგვარდა, მაგრამ არის ისეთი სირთულე, რომელიც უცვლელია და ეს არის პანდუსების არარსებობა ეტრით მოსიარული ადამიანებისთვის. მე რამდენადაც უკვე ინფორმირებული ვარ, ჩამოვიდა საქართველოს ყრუთა კავშირის ვიცე-პრეზიდენტი ქალბატონი მაია და ჩაატარა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ყრუთა საზოგადოებასთან ინფორმაცია, ანუ ინფორმირებულები გახადა ისინი იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ექნებათ თავისუფლად შესვლის არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა. თუ რაიმე პრობლემა იქნებათ, ამ ადამიანებს ეყოლებათ თარჯიმანი, დაუკავშირდებიან ცესკოს და იქ ეყოლებათ თარჯიმანი. თუ რაიმე ვინმეს მოძებნა ენდომებათ ან რაღაც, ის გაარკვევს ყველაფერში. მაგრამ არის ერთი დიდი პრობლემა, როგორც ყოველთვის საქართველოში ზოგადად, რომ ეტლით მოსარგებლეთა პრობლემები არასდროს არ იცვლება. იყო მაგალითად წინა არჩევნებზე ასეთი შემთხვევა, რომ თვითონ უნდოდა ეტლით მოსარგებლეს მიეღო მონაწილეობა არჩევნებში, მაგრამ მას არ მიეცა ამისი შესაძლებლობა იმის გამო, რომ არ იყო ის არჩევნების ადგილი ადაპტირებული მისთვის. მოუწია მას უკან გაბრუნება. რომ არ შეგვექმნას ასეთი დიდი პრობლემები, მნიშვნელოვანია, რომ ყველას ჰქონდეს თავისუფალი არჩევის შესაძლებლობა, არჩევნებში მიღების შესაძლებლობა. ასევე მინდა ვთქვა, რომ არის ხოლმე მეორე სართულზე მაგალითად არჩევნები. Ну, ხო, პირველ სართულზე არ არის ის ადაპტირებული და მეორე სართულზე ვით უმეტეს და ეს უქმნის ძალიან დიდ ბარიერს ეტლით მოსარგებლეებს.